あれから半年経って今はナノノリコンをどう受け止めていますか？შულზე რა თქმა უნდა და სულ მაგას ვიძახდი გულის სიღრმეში სულ მეშინოდა და არ მინდოდა რომ მსგავსი ჩემ შვილებსაც გამოვეცადა მაგრამ მოხდა ეს ფაქტი სამწუხაროდ ივანზე იჯდა ხოლმე აწვიმდა ათხოვდა ფეხები უსველდება და ხან რაღაცას გადავაფარებდით ხან მიფიქრია ხოლმე მართლა გულწრფელად რომ აი ესე იგი ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ და ფარხმარს ვყრიდი შემეშდი რომ ნეტა მეც არაფერი მომივიდეს მეთქი რომ ეს არ დარჩეს საერთოდ ისე მეთქი მაგის მეშინოდა მეც ხომ საავადმყოფოში ყოფნა ამ ყველაფერთან ერთად娘が外国人と結婚することについて前と考え方が変わりましたか？今回のことで日本や日本人に対する印象は変わりましたか？日本は嫌いになったり恨んだりしてない？こんにちは皆さん、デリチャンネルのデリです。なのです。デダです。いつも動画を見てくれてありがとう。今日はですね、前はママがチキン南蛮を食べたいって言ってましたので、今日はチキン南蛮を作りたいと思います。아바、로고레노 데비치。ありがとう。私も食べたい。Έτσι, 막상 몸에나 떨어뜨리 디하니 아미자메다 비시아모네 먹래. じゃあ今から作りましょう。まずはチキンを切りましょうね。チキンはもう切りましたので、今からタルタルソースと甘いソースを作りましょう。こうやってタルタルソースができました。次は甘いソースです。玉ねぎ、ケチャップ、砂糖、今からチキンを揚げる準備しましょう。卵に入れる前、小麦粉に入れるのを忘れちゃったので、ここでかけますね。さあオイルどうかな、いけます。下からはもう揚げましたので、今からひっくり返します。はい、綺麗なゴールデン色になりました。揚げたものは皿に移します。一番やばいことになってきました。でも、チキン南蛮のチキンはもう揚げました。そして今から上から美味しそうにタルタルソースかけましょう。最初に甘酢ソースをかけましょう。まずはこうやって少しだけ。うわ、なかなか綺麗にあれしたね。ここスプラッシュしたよ。玉ねぎはちょっとこんな感じでスプーンでかけましょうね。次はタルタルソースをドーン。うわー、美味しそう。いやー、早く食べたい。チキン南蛮はできましたので、今から家族を呼びます。ナノママできたよ。어디 와. 많이 시야. 어디? 괜히 치킨 남반. 이따다키마스. მე აქ ბრინჯიც მაქვს, იმიტომ რომ ბრინჯის გარეშე ვერ ვჭამ. როგორ მომენატრა გემო რა კარგია მართლა. იმდენად ხშირად აკეთებ იაპონურ საჭმელებს, რომ ჩიქნებენ სულ დამავიწყდა, რომ გაკეთება შედის რომ დააკეთებდი. ამ ბოლო დროს თუ ვაკეთებდი, კარააგეს ვაკეთებდი, იმიტომ რომ ამ მარტივი გასაკეთებელია, მარტო ქათამი უნდა შეწყო. ხოდა აქ ჩემი შეკვეთით არის ახლა რო იცი. მადლობა. დედას მენიუ. ხო ეხლა რომ ყვიჩავდი მე ვებოდი რაღაცა კარააგისკენ, იმიტომ მას უნდა მოვიწოდო გულახდილად. ხოთა შორის ამ ჯერზე მე რომ ვიყავი იაპონიაში, ჩიქინ ნაბანი არ მიჭამია საერთოდ. სხვა რაღაცებს ვჭამ. სუში ვჭამდი, სუში ვჭამდი, ოღონდ მართლა. სუში ჰამბაგო. გიოზაც კი არ მიჭამია იმდენი, ისე მიყვარდა სუში, რომ სხვას ვერ ვჭამდი. ჰოკაიდოში ვჭამეთ ერთხელ ჩიქინ ნაბანი გახსოვს, რა გემრიელი იყო საოჯახო რესტორანში წავედით. მეტავრად ისწავლოთ კიდე. თამერასაც ძალიან უყვარს ხოთა შორის. ნიკასაც მოიწვია ძალიან. ხშირად მირეკავენ ხოლმე რომ ერის გამოვართვი რეცეპტია. სხვათა შორის შენ რო ჩამოხვედი იაპონიიდან, დამავიწყდა რომ ამ ჯერზე შენ ციყავი წამოსული. იმიტომ რომ მე ხო 2 თვე კიდე ვიყავი ზედმეტად დამავიწყდა და
ხო. არც შენ გიჭამია ჩიქინამბანი, ხო ამ ჩასვლაზე. არ მახსოვს. აი ლანჩბოქს იქ რო იყიდება გამოზადებული მიჭამია კი, მაგრამ ასე რესტორანში მე როცა იაპონიაში ვიყავ ხოლმე ძალიან ხშირად ვჭამდი ტირისთან ერთად ჩიქენამბას. შენ რა გიყვარდა ესე ახლა რომ აქ დასული? მე აი ყველაფერი მომწონს. მაგრამ აი რამენზე სულ მინდა და ყოველ დღე რომ რამენი მეჭამა. ისე ვიყავი. რაც იქ ვიყავი, მე ხო სუშით ვსკდებოდი, სუშის წავდი და დედა სულ ცოტა ისინი ნუდლსები ვითრაც იყო რა. ხო, უდოს ძალიან ძალიან ისე ბევრს და რამენის ის უყვარდა ძალიან. მე კიდევ იაპონიაში ყოფნის დროს ყველაფერს ძალიან ბევრს ვჭამ ხოლმე, მაგრამ აი მართლა ძალიან ხშირად, აი ყოველ დღე თუ არა, ყოველ მეორე დღე ვჭამდი ბუდოს. და ყოველ დღე ისეთი გემო მქონდა, რომ თითქოს ახალი იყო და იმ დღესაც რო გამიკეთე, ისე გამიხარდა და მაგიტო გეუბნები, რომ ჩიქენდამბანის გემოც საერთოდ დაბეჭდებული მქონდა, რამდენი იაპონურ საჭმელში რო სულ ვაკეთებ და ეხლა ძალიან გამიხარდა, რომ ეს მოუთხოვია დედას და 最近ナノが出てるビデオにナノが元気になってよかったっていうコメントもいっぱいもらいました。本当に元気になりました。ありがとうございます。今日はせっかくママがいるので、あれからもう半年経ってちょっと話を聞いていきたいと思います。あれから半年経って今はナノの離婚をどう受け止めていますか？ ყოველ ჩიკნეული იყო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა. თავარი არის რომ ამ წუთში ჩემი შვილი არის კარგად და მე ეს მაბედნიერებს ყველაზე მეტად. მე მეგონა რომ ეს დაძაბულობა ჩვენს ოჯახში უფრო მეტი ხანი გაგრძელდებოდა, მაგრამ მიხარია რომ გადავლახეთ ეს რთული პერიოდი და რომ ხედავ რომ ახლა ნანოც კარგად არის, რაღაცნაირად დაბრუნდა ჩვენს ოჯახში და ჩვენ ცხოვრებაში ისევ ის ღიმილი ნანოს საღამო კარაოკეები. ხო, და მიხარია რომ ნანოს ხედავ ამ მდგომარეობიდან სრულიად გამოსულს. ფრანცუზულად ვერა, მაგრამ არა, და შედარება ახლა იმ ყველაფერთან. კი, შედარება ნამდვილად არ არის. აქამდე ამ თემაზე ვერ ვახდედი კონცენტრაციას, იმიტომ რომ ნანოზე ვღელავდი და ახლა მივიღე ეს ყველაფერი და ცხოვრებაში ყველაფერი ხდება, დავინახე კიდევ ერთხელ და რომ ამით არ თავდება ჩვენი სიცოცხლე და ჩვენი ბედნიერი დღეები ზოგადად. და მაგის იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი კარგი დღე იქნება კიდევ ნანოს ცხოვრებაში და ჩვენ ცხოვრებაში. გონია რომ ყველაზე მეტად მე მივიტანე გულთან, ჯერ იმიტომ რომ დედა ვარ. მეორეც იმიტომ რომ ეს ყველაფერი მე მასზე ადრე გამოვცადე და ვიცი რასაც ნიშნავს. ისე ჩემს სახში იყავი ხომ გონი თუ არა? 33-ის ვიყავ. 3 წლით დაგასწა. ხო, ეხლა რას ვიზავ, ცხოვრება გრძელდება, რას ვიზავ. შენ თავზე უფრო რთული გადასატანი იყო, როცა ის დაგემართა თუ შენ შვილს რო შვილზე. ეგ რა თქმა უნდა, ეგრე არის ახლა შვილი რო ყავს, მე სულ სხვანაირად ნერვიულობ. შვილზე რა თქმა უნდა და სულ მაგას ვიძახდი, გულის იყმეში, სულ მეშინოდა და არ მინდოდა რომ მსგავსი ჩემს შვილებსაც გამოვეცადა, მაგრამ მოხდა ეს ფაქტი სამწუხაროდ. მაგრამ ყველაფრის გამოსწორება შეიძლება. ყველაფერი უკეთესობისთვის ხდება. რა თქმა უნდა, ხო. მე ადრეც თქვი და ვიტყვი, როცა ერთი კარები იხურება, მეორე აუცილებლად იღება. სხვათა შორის მე დედა და მამა სულ მაგას ნიშნებოდნენ, რომ ყოველთვის ყველაფერი ხდება უკეთესობისთვის. უბრალოდ უნდა მოიცადო. 離婚が決まって母親として一番辛かったことは何ですか？ ფაქტი რაც იყო ეს იყო რა თქმა უნდა ვეღარ შეიცვლებოდა და იყო ძალიან საშინელი, მაგრამ ამის უკან კიდე იდგა მისი ემოციური ხასიათი. მე რომ ხედავდი როგორ იყო ქორწინებაში როგორი ლაღი ბედნიერი იყო, აი ეს მიტრიალებდა თავში რომ აი რა იქნება, როგორი იქნება. ამ საშინელებას კიდე დაემთხვა ის რომ იაპონიაში ვერ წამოვიდა და მე მქონდა იმედი რომ ნანო წამოვიდოდა იაპონიაში და რომ ცოდოდა რომ არ წამოვიდოდა, მე რა თქმა უნდა მასთან დავრჩებოდი. ხო ხედავ 1000-გან ვიყავი, საოცარ ადგილზე გინდა, სად, მაგრამ რაღაცნაირად მაინც ვერ ვიყავი ისე როგორც უნდა ყოფილიყავი, იმიტომ რომ ჩემი ფიქრი და გონება იყო სულ აქეთ, ეს როგორ იქნებოდა, როგორ დამხვდებოდა. 20 კილო იყო მგონი, ასე ნეკნებს დაუთვლედი და მე ის შემეშინდა, იცი რომ შენც რო არიყავი აქ მერე და სანამ ჩამოხვიდოდი, იმის შემეშინდა რომ ნეტა მეც არაფერი მომივიდეს მეთქი რომ ეს არ დარჩეს საერთოდ ისე მეთქი, მაგის მეშინო. მე ცხუმომეთ საავადმყოფოში ყოფნა ამ ყველაფერთან ერთად. ანუ ეს თავისთავად არჩიოდა რა, სულ ამხნევებდა ეს თვეები, როცა ჩამოვიდა, სანამ თქვენ ჩამოხვიდოდით, სანამ თქვენ წახვიდოდით, მარტო ვერ ვძლებდი ხოლმე, ვიტყოდი რომ ჩემო თავს დავიწირებ და ბოლოს მე დედასთან შევიდიოდი ესე სათამაშოთი და მე შენთან დავიწირებ. მთელი ღამეები მელაპარაკებოდა და ლექციებს მიკითხავდა, რომ აი ძლიერი უნდა იყო და აი უნდა გაიღიმო და ყველაფერი კარგად იქნებოდა. მე ისეთი შეგრძნება მქონდა, რომ თავისთავად აღარ დაეძებდა. აბსოლუტურად ჩემზე იყო გადმორთული და მე ცოტა ეხავა დანაშაულები ჩემ თავს ეგოისტობაში იმ მხრივ, რომ უფრო მეტი უნდა
უნდა მიფიქრა გარშემომყოფებზე, იმიტომ რომ ერთხელ საავადმყოფოშიც კი წავიყვანეთ გახსოვს. ხო, გაკაც გაუკავდა, ხო, ვეღარ გულის არე ხო. გაუშეშდა და საავადმყოფოში წავიყვანეთ და აი იმ მომენტში მართლა დამავიწყდა მე ის ჩემი პრობლემა, რომ მეთქი ღმერთო დედა იყოს კარგად და მე როცა ჩამოხვედით და რო ვხედავ რომ ამდენი ადამიანი ზრუნავს, მე უკვე აღარ მქონდა ის. ხო ვერ მოუხერხებ მაგ დროს ვერაფერს, რომ ის რაც არის მოსანელებელი, ანუ ის ტკივილი უნდა გამოვიდეს ორგანიზმიდან, სხვას ვერაფერს ვერ იზავ, ყველაფერს აქვს თავისი დრო. მე ჩამოვიდა ტერი და დედა და ტომი და ჯერიში რო წიწილა საჭმევენ პურებს, ისე მომასუქეს. რა მოგასუქე ჯერ კიდე ის ახარ. მაგრამ ახლა მას ინარჩუნებს უკვე ეს ავადმყოფურად გამხდარი არ არის მაშინ არა ძალიან იყო ღმერთო რას გავ. აი მე რას გავ. ღმერთო რას გავ. მართლა რას გავ და მუცელი ქონდა ასე აკრული ხერხემალზე ახლა. არა უშავს, რაც არ კლავს გაძლიერებს. ანუ то кино ნანო ჯონდა ინიციატივას შედე. ეკინა ხომ მე ვერ ვხედავდი ნანო როგორ იყო. მე მიმოწერა კი მქონდა ხოლმე, მაგრამ ფიზიკურად დიდად ვერ ვხედავდი სახეზე, მაგრამ დავინახავდი მარტო და ვიცი რომ ძალიან ცუდად იყო, ძალიან გახდა, შენ რო ჩამოხვედი მე. ცუდად იყო ძალიან, თან ისეთი პერიოდი იყო, რომ როგორც იცი იცით რომ 3 თვე სამსახური შემინახეს, რომ არ გამსულიყავი იმ სამსახურში. ანუ ძალიან ცუდ სიტუაციაში ვიყავი, თან მთელი გული და გონება აქეთ მქონდა. თაკოც წავიდა იმ პერიოდში ეს მარტო იყო, მე ნინის ურეკავდი, წერდი ჩუმად რომ გეხოცები ნინი დაურეკე, ელაპარაკე. ზოგადად გარდასულ საქმეზე მე გეცინება ადამიანს, თან ცოტა ისე თავისუფლად ლაპარაკო, მაგრამ თავის დროზე მართლა ძალიან სტრესული იყო ეს ჩემთვის პირადად, როგორც დედა ხო და სანამ წავიდოდით, მანამდეც უკვე დაწყებული იყო. მანამდეც უკვე, ხაშე შეუგზავნიდი ჰინატას ხამეს შოკოლადის ფილას დაუდებდით და დავაფიცებდით ან ჰინატას თავს, ან ჰინატას ვათქვევინებდით. ხო და არა ფჭამდა ხო. ხო, თუ არ შეჭამე, ანუ იცი რა, მაშინ ძალით კი არ მომობდივარ. ვიცი ვერ შეჭამ ხო ახლა ეგეა. ხო, დედა ვიცი, მართლა ვიცი. აივანზე იჯდა ხოლმე, აწვიმდა ათქულდა, ფეხები უსველდება და ხან რაღაცას გადავაფარებდით. ხან მიფიქრია ხოლმე მართლა გულწრფელად, რომ აი ესე იგი ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ და ფარხმარს ვყრიდი. ან მიფიქრე, მაგრამ ამ ჩვენმა დაუღალავმა ზრუნვა მიქიდან, აქედან მე მაინც ასე ვთვლი და ასე მგონია, რომ ხედავდა რომ უკვე ჩვენ უკვე მე მგონი იმაზე უარესად, ნანოზე უარესად ვიყავით. ნელა უკვე წამოვიდა. ბოლომდე კიდე არ არჩევ გამოსული, მაინც აქვს ის რაღაცა ფიქრები და შემოტევები აქვს ხო და მაინც მალე ვერ გაქონდა შე ვერ გადავრჩებოდი, ოღონდ პირდაპირ გაგებით, იმიტომ რომ ის პირველი პერიოდი, როცა მე სულში მშილობდი და ვერ ვჭამდი და ვერ ვსვამდი, ეგ ჩემი პროტესტი არ იყო, ორგანიზმი ვეღარ თხოვდა და მე ვეღარც ვიაზრებდი, რომ უნდა გამეკეთებინა და იმ ერთმა ლუკმა შოკოლადმა და იმ ერთმა ყრუპმა წყალმა მე მართლა გადამარჩინა იმ პერიოდში და თქვენმა ზრუნვამ და საერთოდ არ დაგიტოვეთ. მართლა ძნელი იყო. ანუ ტოკი, აშტეოკება йогатта тока ქულკაია ნაი? რა ვიცი როგორ ჩემი შვილი ისე იყო პირიქით სულ მინდოდა რომ გამეკეთებინა ისეთი რაღაცა რაც უყვარდა რითაც გავახარებდი და რაღაცა სახში გძნობდა თავს ხო და ეს სახა დანარჩენი წვილის ამათი საქმე იყო და მე რაც არ უნდა გამეკეთებინა ან ვერაფერს ვერ მისავდი თუ ამათი მონდომება არ იქნებოდა. კი, იმიტომ რომ ხა მე საჭმელზეც მახსოვს ხოლმე ხშირად აკეთებდი, ანუ ეკითხებოდა მენიუ დღეს რა არისო, ერთს რაც უყვარდა იმას უკეთებდა, მეორეს რაც უყვარდა იმას უკეთებდა და ასე, ანუ მაინც ასე თუ ის ცდილობდა რომ ორივეს თავი სახში ეძრო. ეხლა ჩემი მეუღლე დიდი ხანია აქ არის და მაგას კიდე ეგეთი გრძნობა არ ჭირდებოდა, მაგრამ ის რო ახალი იყო შემოსული, ანუ გვინდოდა ესე რომ ჩვენთან დაახლოებულიყო და რავი იყო მეტი რაღაცნაირად დაახლოვდებოდა მართლა როგორც დედაშვილი ისე ვიყავით და ყველა ჩვენ ნაცნობ ჩვენს ნათესაობასთან ყველას ძალიან უყვარდა. დღემდე რა თქმა უნდა. ჩვენ ვერაფერს ვეღარ გავაკეთებდით მეც, ხო ეს 今回のことで日本や日本人に対する印象は変わりましたか？日本は嫌いになったり恨んだりしてない？ არანაირად, ღმერთო არანაირად. ჯერ ერთი ადამიანის გამო რა სისულელია რომ ერი და ქვეყანა შეგძულოს. ჩემი შვილის ყოფილი მეუღლე როგორც ადამიანი იყო ძალიან კარგი ადამიანი და არანაირად არ შემეცლება ამ ყველაფრის გამო იაპონიაზე წარმოდგენა. ანუ ისევ გინდა და წასვლა ხო გიყო. რა თქმა უნდა, მინდა. ვაიმე, რა თქმა უნდა, მე მიყვარს იაპონური კულტურა, მთლიანად იაპონელი ერი, ტრადიციები, მისი პეიზაჟები ამ ქვეყნის და ამას მე ვერავითარი ძალა ვერ შემეცვლის ამ ქვეყანას. 娘が外国人と結婚することについて前と考え方が変わりましたか？ ნამდვილად არაფერი არ შეცვლია ჩემთვის და არც იმას არ მნიშვნელობა ჩემთვის ვინ იქნება შემდეგში ნანოს მეუღლე რა თქმა უნდა მე კარგი მინდა მშობელი ვარ ჩემთვის ეროვნებას არ აქვს მნიშვნელობა მთავარია ჩემ შვილმა და მან მისმა მომავალმა მეუღლემ გაუგონ ერთმანეთს
結婚生活で一番大切なものは何だったと思いますか？ ურთიერთგაგება, კომუნიკაცია, ანუ ცოტა მოთმინება ორივე მხრიდან. ცოტა დათმობა და მოთმინება ორივე მხრიდან. მაგალითად მოთმენაში რას გულისხმობ? შეიძლება არ მოგეწონოს მისი რაღაცა მცირე პატარა ხარვეზი ქონდეს, ან მის ხასიათში, ან მის ქცევაში. ანუ რაღაც ახლა იდეალურები არც ერთი არ ვართ, ხო? მაინც ჯობია რომ იყოს დათმენა, ან დალაპარაკება. ენა იმისთვის გვაქვს, რომ გაუზიაროთ ერთმანეთს გრძნობები და რაც მოგწონს და რაც არ მოგწონს, გამოვასწოროთ ყოველ შემთხვევაში, რომ ვეტყვით და ერთმანეთისას გავიგებთ. არის შეიძლება დაელაპარაკო, მაგრამ კიდე მოგიწიოს მოთმენამ რაღაცის ურთიერთგაგების გარეშე ის ოჯახი არ იქნება ოჯახი. აი ეს არის ჩემი ბოლოს სიტყვა. კი, მოთმენაში გააჩნია ახლა რაზეა ლაპარაკი, მაგრამ მაგალითად ჩემი ურთიერთობიდან თუ შევხედავ, ჩემთვისაც ყველაზე მთავარი არის რამე რო არ მოგწონს ადროულად თქვა და თუ შეიძლება და თუ არ შეიძლება, მე უკვე ვიღაცის ბრალი იქნება. ანუ რო გითხარა, ოღონდ რა მხრივ ეუბნები იმას კი არ ვიძახი, რომ ეს არ დობწოს და ხმასაც გააჩნია, ინტონაციასაც გააჩნია. მაგას ვიძახი. უნდა აუხსნა, რატო არ მოგწონს, ან რო შეცვლი და რატო იქნებოდა კარგი და თუ მიიღებს, მაგრამ ეგ კიდე სხვა საკითხია. ჩემი ურთიერთობას რო შევხედო, ყოველთვის მეც და ჩემი მეუღლესაც რამე რო არ მოგწონს, ერთმანეთს ვეუბნებით, მაგრამ ასე ხისტად კი არ ვეუბნებით. სიტყვებიც ძალიან უნდა შეარჩიოს ზოგადად, რომ ცუდად არ მიიღოს ადამიანმა, მაგას ვიძახი. თუმცა მე გვისწავლა რომ როცა განსხვავებული კულტურა უფრო მეტად უნდა უკვირდე. უფრო მეტად არის და დათმობაც რა თქმა უნდა უფრო მეტად არის. ისე მიიჩნევს სწორად, იმიტომ რომ ისე არის გაზრდელი, მე ასე მივიჩნევ, რომ ასეა და ანუ ურთიერთგაგება ეს არის ძალიან ძვირფასი სიტყვა და ამაში ყველაფერი მოისაზრება. 皆さん、日向が起きました。そしてちょっと機嫌悪いのでシャツも着ない。だからこうやって隠しています。ママは明日からまだ2週間仕事します。朝9時から夜8時まで。土曜日も日曜日も全く休みなしです。あんたのご無沙汰でხვალ და რორი კვირავნემშო. უკვე დავიღალე. თქვენი რო ხართ ახლა ამიტომ იჭირს ახლა თორემ. თქვენ რო არ ხართ, მაშინ პირიქით მარტო ყოფნა ძალიან რთული მომენტია და ვცდილობ ხოლმე რომ სამსახურში ვიმუშაო, ან გადავწოლო. განმოწოლო დიდხანს არ მომიწევს სახში ყოფილამ და ესენი. აქვე ვისარგებლებ ამ მომენტით და კიდევ ერთხელ ვისიმატებებ, რომ ჩემს გვერდით იყავით და გადამატანით ყველაფერს. Амцхели წერტილი. ნაცვა кайшато га гакото га мина коко де ясуми о торимасので、ママとママのもう一人の川川が自分でスケジュールを書いて2週間働く、2週間休むんだよ。そしてこうやって2人とも夏休みの時に海とか村とかそういうところに行けます。今日はママの休みの最後の日です。そして明日から2週間働きます。さっき言った通り。だから日本食作れてよかったです。მადლობა, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. では、ということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またねー。